მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ნინი, დღეს ჩვენ გვაქვს მუკბანგი. აქ მაქვს ჩემი მომზადებული, ძალიან გემრიელი მაკარონი. ხორცით, თარშით. პაფლოცკი როგორც გინდა, ისე დაგუძახეთ. შუმ. და ლობიანი, რომელიც საუკუნე არ მიჭამია. აი ესე. ოღონდ გაცივდა ყველაფერი. მაგრამ უშო. მაინც გემრიელია. ფას კითხულობდი და გავოცდი იმდენი საინტერესო კითხვა დაგესვია წინა ვიდეოს ქვეშ. და და დავუპასუხე. ძალიან გემრიელია, მე ძალიან მიყვარს მაკარონი. მე შეიძლება ჩაგწერეთ და შეგვიძლია ნახოთ. აქ ფაქ რა თქმა უნდა მალინის ჩაი. მოდი დღეს ვისაუბროთ მეგობრობაზე გოგოს და ბიჭს შორის. აქ გავჩერდები და გთხოვთ დააპაუზოთ ვიდეო და დაწეროთ გჯერა თუ არა თქვენ გოგოს და ბიჭის მეგობრობას. კითხვის ავტორს, როგორც მივხვდი, არ შეერა. თუ არ მეშველა. მე კიდემ ჯერა. კაცები საერთოდ ძალიან კარგი მეგობრები არიან. თუნდაც ერთმანეთთან. ძალიან კარგად მეგობრობენ ხოლმე. და ანუ ქალებში უფრო არის ხოლმე რაღაცნაირად შური. მე არ ვამბობ ნამდვილ მეგობრებში. მაგრამ აი და ქალები რო არიან ხოლმე. ძალიან ბევრი ისეთი მომენტი აქვთ ხოლმე. ცუდი მომენტი, ასე ვთქვათ. ანუ მე ვფიქრობ, რომ ქალი კაცი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია ადამიანი, ანუ გააჩნია ჩემი ეს ადამიანი. რამდენად საიმედოა. ანუ ეგიდან გამომდინარე, რომ მე გენდერული თანასწორობის მჯერა. ვფიქრობ, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ქალი ქალთან მეგობრობს თუ ქალი კაცთან. მეგობრობა არის მეგობრობა. თუ ამ ყველაფერს თავიდანვე ერთის მხრიდან საფუძვლად უდევს მოწონება, მე ვიცი ძალიან ბევრი გოგო, რომლებიც ედაქალებოდნენ ბიჭებს, საქმეებს უწყობდნენ შეყვარებულებთან და ბოლოს თვითონ გაყვნენ ცოლად. მაგრამ იქ თავიდანვე როგორც კი შეხედავდი, ეგრევე ჩანდა, გოგოს მოსწონს, რატომღაც ბიჭს აქ ხოლმე ბიჭებს აქ ხოლმე ისეთი რეაქცია. ოი არა, რას ამბობ, მეგობრები ვართ. მაგრამ შეხედავ თუ არა, ჩემი დაქალია. ჩანს ხოლმე, იქ ნამდვილად მეგობრობა, თუ მოწონს რომელიმეს. ერთზე პირიქითაც არის. ბიჭები არიან ხოლმე, რომელსაც გოგო მოსწონს და ამიტომ მე მეგობრებია. რადგან ასე ვთქვათ, სხვა გზას ალბათ ვერ ხედავენ. მაგრამ თუ ეს ყველაფერი არის დაწყებული აბსოლუტური მეგობრობით,
მე თვითონ თავდაპირველად შეიძლება რომ გოგო და ბიჭი ისეთივე კაი მეგობრები იყვნენ, როგორც ბიჭები არის. ან გოგოები. ანუ კიდე ვიტყვი ჩემი აზრით გააჩნია ადამიანს. Да, расскажи. Замен интересует твоя азри, я мысан докавшиебет. Амдом кткхолт, что дамизавт твоя азри. Октомбе, ноембри дайцо დღეს, 1 ноემბერია. Авизи виндодис уყურებს ამ ვიდეოს და კაი, როგორც საფხულში ესეთი ამინდია. Там მოგალიეს. Ано მე ვიცი მეგობრები. გოგო და ბიჭი, რომლებიც მეზობლები იყვნენ და ბავშვობიდან. აი როგორც დაძმა ისე მოდიოდნენ. დაიაბე სხვა მათ შორის არ ყოფილა. გარდა აი ამ გულწრფელი მეგობრობისა. საერთოდ მე ცხოვრებაში ძალიან წინააღმდეგი ვარ იმისი, რომ რაღაცები დავყოთ სულ შავად ან სულ თეთრად. ანუ რომ შანსი არ არის, რომ ქალმა და კაცმა იმეგობრონ და ეს მეგობრობა იყოს ნამდვილი. რომ ანუ ყოველთვის ასე იქნება, არასდროს ასე არ იქნება, ეს ფრაზები და ასეთი შეხედულებები არ მიმეჩნია მე სწორად. ჩვენ ზუსტი მეცნიერება არ ვართ, ადამიანები ვართ. ყველაფერი შესაძლებელია. ასე მკითხეს დაქალებს შორის მეგობრობაზე, რა აზრის ხარო? მე მჯერა რომ არსებობს ნამდვილი მეგობრობა, როგორც უკვე ვთქვი. როგორც ქალებს შორის, ასევე ქალს და კაცს შორის. შენ ადამიანზეა. ასე მგონია, რომ აი ხო ამბობენ, მითხარი ვინ არის შენის მეგობარი და კეთქვი ვინ ხარ შენო. 100%-იანია. ანუ ჩვენ ვირჩევთ ჩვენს მსგავს ადამიანებს. თუ აღმოვაჩენთ რომ შევწდით, მე რა უჭირდება? მთავრდება. ყველა შემთხვევაში ფასეულობები უნდა იყოს ერთი. ანუ მეგობრებს უნდა შეეძლოთ ერთად ცდილი წასვლა. დროის გატარება. თუ ეს არ შეუძლიათ, რაღა მეგობრები არიან, ხო? და თუ ფასეულობები არ არის საერთო, შე რა თქმა უნდა ეს არ შეუძლიათ. ნახეთ. კრემი აქ საერთოდ არ არის. არის მხოლოდ იქ. მეყვარსნენ მოხარშული ცომი. თქვენ გიყვართ შუა. ბავშვობაში ჩემს მეზობელს უყარდა ძალიან შუ. ჩემზე 6 თვით იყო პატარა. ანდა ჩვენ იქის იგით ქალი აცხობდა და ყიდიდა. დღას გადადგებოდა ფანჯრიდან და
ლია ერქვა იმ კაცს, ლია დაიდა, შუ გაქვთ, ეძახოდა ხოლმე. მე რო სახლში ვაკეთებ, პატარა შუები გამომდის ხოლმე. საერთაშორის ეკლერი და შუ ფაქტიურად ერთი და იგივეა. სხვაობა არის ფორმა და თავზე შოკოლადი. მაგრამ მე ეკლერი არ მიყვარს. ეკლერი რაღაც არის მძიმეა. ძანგულიერია. მარტივ რაღაცებს საცხობებში კარგად აკეთებენ. ჩვეულებრივ საცხობებში. და ტირამისუს და მაგებს თუ იყიდი.